Programa Piki Saati. Საზოგადოებრივი რადიოს შემეცნებით გასართობი გადაცემა. 8 ნახევრიდან 10 საათამდე. Programa Piki Saati. ჩვენ სტუმართან ერთად ვბრუნდებით პირდაპირ ეთერზე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. გვექნება სასაუბრო განსაკუთრებით იმ ფონზე, იმ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც ბოლო პერიოდში დაგვატყდა თავს და ეს მხოლოდ ამ პერიოდს არ ეხება, რა თქმა უნდა, ეს ზოგადი პრობლემაც არის, მე მკითხავდი და ზოგადადაც ვისაუბრებთ ამაზე. ეს არის ჟურნალისტური ეთიკა, აი ამაზე მოგვიწევს საუბარი ჩვენი გადაცემის დარჩენილ დროში ჩვენ სტუმრებთან ერთად. მაგრამ განსაკუთრებით აქტუალური მაინც გახდა ბოლო დროს, იმიტომ რომ ეხლა კიდევ განსაკუთრებულად მივაქციეთ ამას ყურადღება, როგორ გავაშვოთ თიქიური კატაკლიზმები და რა სტანდარტები უნდა არსებობდეს, არსებობს უბრალოდ ეს სტანდარტები და როგორ უნდა იხელმძღვანელონ მედიის წარმომადგენლებმა და საერთოდაც დაიცვა თუ არა ეს სტანდარტები ქართულმა მედიამ 13 ივნის მოვლენების გაშუქებისას. ჩვენ ამ ყველაფრის შესახებ, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ პირდაპირ ეთერში. შეგიძლიათ თქვენც გამოხატოთ თქვენი აზრი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში 24-91-92 ან 24-92-92, თუმცა კომპეტენტურ სტუმართან ერთადაც ვაპირებთ სწორედ ამ თემის განხილვას, ასე რომ წარმოგიდგენთ ჟურნალისტს, ასევე მედია ჩეკერის გუნდის წევრს ნატა ველიშვილს, რომელიც ჩვენთან სტუდიაში სტუმრადაა და რომელსაც მივესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ მომბრძანებისათვის. სანამ კონკრეტულად დავიწყოთ მოდი ამ პროექტზე ვისაუბრო, ჯერ შესავალი გავაკეთოთ, რომ უფრო მეტი ვიცოდეთ, რას წარმოადგენთ, რა პროექტი და მედია ჩეკერი რას ნიშნავს საერთოდ. Media Checkeri არის ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის პროექტი. ჩვენ მანამდე დიდი ხნის განმავლობაში სხვადასხვა ტიპის მონიტორინგებს ვატარებდით, იქნებოდა ეს საარჩევნო თემატიკის გაშუქება თუ ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში გადავწყვიტეთ, რომ შეგვექნა ერთი პლატფორმა, სადაც არა ვთქვათ რაოდენობრივად დავითვლით, ვთქვათ ნეიტრალურად, ნეგატიურად როგორ აშუქებდა მედია, არამედ ვისაუბრებდით კონკრეტულ ეთიკურ სტანდარტებზე. ჩვენ ვუყურებთ როგორც ონლაინ მედიას, ასევე ბეჭდურს, ტელემედიას და შემდეგ უკვე იმ ეთიკურ სტანდარტებს, რაც არსებობს საქართველოში, რაც არსებობს საქართველოს ფარგლებს გარეთ, ვადგენთ რა დაირღვა, რა არ დაირღვა, რა ხარვეზი ჰქონდა მედიას და წერც სხვადასხვა ტიპის მასალებს. მათ შორის არის ეს მე სვეტები, თუ უბრალოდ ახალი ამბები, მოკლე ამბები, ასევე გვაქვს საერთაშორისო მედიაში მომხდარი ამბები სწორედ ეთიკურ პრობლემებთან დაკავშირებით. და ვცდილობთ, რომ ამით პრობლემების იდენტიფიცირება მოახდინოთ. თუმცა მთავარი ჩვენი მუშაობის, ასე ვთქვათ, ამოსავალი წერტილი არის ჟურნალისტი და ყოველთვის გამოდივარ ჟურნალისტის ინტერესიდან, რომ აი იმ წუთას რა შეეძლო გაეკეთებინა ჟურნალისტს, რა გააკეთა და რა არ გააკეთა. სწორედ ეს არის მთავარი, რაზეც ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ და არა იმაზე, რომ ვთქვათ, ჩასაფრებულის პოზიციიდან ვაგვირდებით, რომ რაღაცა ხომ არ გაეპარა. ვიდრე აი კონკრეტულ დეტალებზე დავიწყებდეთ საუბარს, მაინც გარკვეული შესავლის სახით, რა სიტუაცია საქართველოში ამხრივ ამ სტანდარტებს რამდენად იცვალის ისწინებენ მედიის წარმომადგენლები. აი ზოგადი ფონი რომ ვთქვა. ზოგადად დავიღოთ და შემდეგ გადავიდეთ იმ კონკრეტულ მოვლენებზე. რა თქმა უნდა, არის ხარვეზები და ხშირად ძალიან სერიოზული პრობლემებია ხოლმე ამ თვალსაზრისით გარკვეულ გადაცემებში და გარკვეულ გამოცემებში. ეს ამას პერმანენტული ხასიათი აქვს. ზოგ თქვა მედია საშუალებებში ეს არის ან რაღაც გამონაკლისის სახით, თუმცა მე პირადად აი ამ თვალსაზრისით მედიას ვაკვირდები 2012 წლიდან და შემიძლია ვთქვა, რომ ბევრი რაღაც გამოსწორდა და აი ამ პროექტის მერეც ძალიან ბევრი ადეკვატური გამოხმაურებები არის. როგორც ვიცი, ქარტიაშიც, ქარტის აღმასრულებელ დირექტორთან, საბჭოს წევრებთანაც ხშირად რეკავენ ჟურნალისტები, როდესაც რაღაც პრობლემური არის რედაქციაში და ვერ გადაუწყვეტიათ, ეკითხებიან, რომ აი რა ვქნათ ახლა, ვაჩვენოთ სახე, არ ვაჩვენოთ. განსაკუთრებით თქვათ, მონიტორინგის შედეგებმაც აჩვენა, რომ ბავშვთა საკითხების გაშუქება არის აი პროგრესია და პროგრესია ძალიან დიდი ამ თვალსაზრისით და ისეთი უხეში ეთიკური დარღვევები აღარ გვხვდება. ჩვენ დღეს უკვე საუბრობთ არა ფუნდამენტურ პრინციპებზე, რომ ვთქვათ, არ უნდა აჩვენოთ ძალადობის მსხვერპლი ბავშვი ან რაღაც. ეხლა საუბრობთ იმაზე, უკვე როგორ უნდა მოამზადო ამ თემაზე სიუჟეტი ისინ, უკვე ვიცით, რომ არ ვაჩვენოთ ამგვარი ბავშვი, მაგრამ მე რა უნდა გავაკეთოთ. ანუ უფრო მაღალ სტანდარტებზე საუბრობთ დღეს და არა უკვე აი ფუნდამენტურ პრინციპებზე, რაზეც უკვე ყველა მედია შეთანხმდა. გამონაკლისები, რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ ძირითადი ტენდენცია მაინც არის პროგრესისკენ და რაც ამიტომ. კიდევ ზოგადად შემიძლია წავიდეთ და ვიკითხოთ აი იმ ხრივ, რომ ვინ რასთან და ვისთან არის პასუხისმგებელი, რადგანაც მე რამდენადაც ვიცი, ეს რაღაც დაუწერელი კანონები რაც არსებობს აი დიდ მაუწყებლობებში, იქ რა
ვიცი მე BBC-ს, CNN-ის, ამ თუნდაც ოპერას ტოქ-შოუში რამე რო ყოფილიყო შემთხვევით ცოტა დარღვეული, მთელი ამბავი აწყდებოდა და რაღაცა დიდი პასუხი მოეთხოვებოდა და ასე შემდეგ. ჩვენთან ნაკლებად იყო, იმიტომაც არის რომ ეხა ბოლო წლებში მივაქციეთ ყურადღება, თორემ რეები ხდებოდა 10 წლის წინ რომ ნახოთ. არა, გასაგებია, ჩვენ ბეროდ გვიან დავიწყეთ მედიის ზოგადად დამოუკიდებლობაზე ლაპარაკი და მე აქედან გამომდინარე ეთიკურ სტანდარტებზე ლაპარაკი, ხო? მე რომ დავარღვიო პირდაპირ ეთერში რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისგებელი ვისთან ვიქნე, ვინ მომთხოვს? ვინ უნდა მოვიდეს და გითხრას რომ შენ ეს გააკეთე არასწორად? რეგულირებელი ასე ვთქვათ, უხეშად ვამბობთ ხოლმე, მაგრამ ასეთი რამ არ არის. არა, არა, ეთიკა არის ეს თვითრეგულირების საკითხი და არა რეგულირების და ღმერთმა დაგვიფაროს რომ ჩვენ ქვეყანაში არსებობდეს მედიის რეგულირება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. თვითრეგულირება ნიშნავს იმას, რომ ჩვენვე ჟურნალისტები თან ხვდებით გარკვეულ წესებზე, რაც უნდა დავიცვათ გაშუქებისას და თუ დავარღვევთ, ჩვენვე ვეუბნებით ერთმანეთს. ანუ ეს არ არის სასჯელი. ქართლის საბჭო ამბობს, რომ ან დაირღვა, ან არ დაირღვა. მე უკვე ხელმძღვანელობ, თქვენმა ხელმძღვანელობამ უნდა გადაწყვიტოს, ჭირდება ასეთი ჟურნალისტი, რომელიც თქვა პერმანენტულად არღვევს თუ არ ჭირდება. რა თქმა უნდა, მთავარი, ასე თქვა, განაჩენის გამომტანი არის მაყურებელი. მაყურებელმა უნდა გადაწყვიტოს. ამ კუთხით დავსვათ საკითხი, რა კეთდება იმისთვის, რომ ჟურნალისტები მზად იყვნენ ასეთი სიტუაციისთვის? ტრენინგები თუ ტარდება, სემინარები თუ ტარდება? ამაზე აუცილებლად ჩვენ თვითონ გვიპასუხებს, თუმცა ჯეიმს მენელი გველოდება ხაზზე და მას მოусმენთ დილამში დაგვისაუბრებით. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. რამდენჯერმე მინდოდა ჩართვა, მაგრამ ბოლოს მაინც გადავწყვიტე. პირველი რაც მაინტერესებს წინა სიუჟეტიდან, წიგნები გთხოვთ რომ მოგვაწოდოთო, მაგრამ მისამართი მე არ ვიცი 2-3 8 ხენა სასტუმრო სად არის. და მეორეც ერთი ახლა ყავს თქვენ სტუმარი, რომელიც აი ჟურნალისტიკის ეთიკის პრობლემებს აშუქებს. მაინტერესებს ამ პრობლემებში ქართული ენის პროგრამა თუ შედის და თვითონაც მეტყველებაში უამრავი ზედიზედ ისეთი სიტყვა ჩართო, რომელიც ქართული შესატყვისი არის. განსაკუთრებით მივაქცე ყურადღებას ამ პერიოდში, მართლა რომ მიჯაჭვლები ვიღავით ტელევიზორთან და ასეთი ჩვენი ხვედრი მწარე ჩვენი ხალხის გაგვეზიარებინა, მართლა გამოირჩეოდა რომ ჟურნალისტებმა არ იციან ქართული. ორ რამდენი მაგალითს გეტყვი, ზოგი დავიმახსოვრე. ხო, გარდაი ეს მკვდარი ცხოველის მკვდარი სხეულები. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თქვა ლეში. ლეში სერიდებიან, უხარ სიტყვად მიაჩნიათ ეს, მეც ვინც მგვრიდა რომ არ მოგატყოდა. მოდი ჟურნალისტები კი არა, პოლიტიკოსებს შორის. სხვადასხვა და ძალიან გამოირჩეოდა რომ ქართული არ იცის ჩვენმა ჟურნალისტებმა. მაპატიეთ, ეხლა გაგინდა გაზეთები აიღეთ. მე დავუშვათ, კითხულობ გერმანულ ენას, არ კითხულობ ინგლისურს, ხო? როგორ ესე იგი ლექსიკონი ეს ვერ მოიშველიებ, იმდენი გადა, ნუ თუ ქართველებს ესე გაგვიჭირდა და არ გყავს მეცნიერები ჩვენ, რომ აი ან და ალბათ აკრძალვა საჭირო იმისათვის, რომ ესე ქართული არ გაიხსნა ასეთი სლენგი. ამას მე დავძალოთ სამწუხარო დაკრძალვა, ახაც არ ამგონია რომ ღირებული მეთოდი იყოს ამის ყველაფრისთვის. ამაზეც ბევრს საუბრობთ, ხოლმე მართალია ხა ამას საუბრობთ ცოტა სხვაგან წაგვმოს, მაგრამ ორი სიტყვით გამოვეხმაროთ, ან ენობრივი პრობლემა სულ სხვა პრობლემა, ამ შემთხვევაში საერთოდ სხვა თემაზე ვლაპარაკობ და რაც ეხება ენობრივს, კი გეთანხმებით, ხშირ შემთხვევაში ჩვენც არაერთხელ გვისაუბრია პირდაპირ ეთერში, რომ ხშირ შემთხვევაში შეგვიძლია ვიპოვოთ ღირებული და ძალიან კარგი ქართული შესატყვისი იმ სიტყვისა, რომელსაც ხმარობთ უცხოენაზე, მაგრამ ესეც შეუქცევადი პროცესია და ყოველთვის რაღაც ახალი სიტყვა შემოდის და პირდაპირ ეთერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მინდა აქვე აღნიშნო, რომ მედია ჩეკერზე გვაქვს სპეციალური ბლოკი ქართული ენა ქვია, სადაც თქვა ჩვენ სტილისტურ და სხვადასხვა ტიპის ხარვეზებზე წერს, გვყავს ფილოლოგი, რომელიც აი ამ პრობლემებზე საუბრობს. კი, რა თქმა უნდა, ეს შედის. რაც შეეხება თქვათ სხვადასხვა სიტყვებს, გრამატიკულ შეცდომებს უშვებს ყველა. აქ საუბრობთ იმაზე, რამდენად, ანუ რა ხარისხით არის ეს შეცდომები დაშვებული, თორემ პირდაპირ ეთერში მუშაობა ეს სხვა სპეციფიკა, რა თქმა უნდა. მე აქვე პატარა მცირე გადახვევას გავაკეთებ, მსმენელმა იკითხა, ჩვენ გამოვაცხადეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიგულებთ, რომ ეს სასტუმრო დიღმის მასივში მდებარეობს და მიქელაძის 7 ნომერი გახლავთ. სასტუმროს ქვია 4-4-4. მიქელაძის 7 ნომერი დიღმის მასივში, 4-4-4 ქვია სასტუმროს, თუ რა თქმა უნდა
უნდა თქვენი კეთილინება იქნება და ძალიან მისასალმებელია იგივე წიგნები და თუ სხვა რამ კიდევ ახსენეს დასახმარებლად შეგიძლიათ მიმართოთ. კიდევ ცეტობოქსი, რომელიც ღირს 60 ლარი, დასჭირდება მხოლოდ იმ აბონენტებს, რომლებიც მაუწყებლობას იღებენ სახლის ანტენით. სხვა შემთხვევაში, თუ ისინი არიან საკაბელო კომპანიის აბონენტები, ან აქვთ სატელიტური თებში, ან სხვა რაიმე საშუალება, საშუალებაში უგულისხმო მაგალითად, ხო, მაგალითად სხვადასხვა კომპანიების აბონენტები თუ არიან, ისინი თვითონვე უზრუნველყოფენ ამ სიგნალის გარდაქმნას, მათ არაფერი არ შეეხება. ან რეალურად ამ 60 ლარის გადახდა არ მოუწევთ. არ მოუწევთ. მხოლოდ 60 ლარის გადახდა მოუწევთ მხოლოდ იმათ, რომლებიც სახლის ანტენით იღებენ მაუწყებლობას. ასე ვინმე 24-ჩენი სახლის ანტენით? არის მაინც გარკვეული აქცია, იმიტომ რომ მაგალითად შეიძლება ერთ ოთახში ჰქონდეს თქვა საკაბელო კომპანიის და მეორე ოთახში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ არის ნულოვანი განმადებები სხვადასხვა მაღაზიებში, ბევრი თითქმის ყველა მაღაზიას აქვს ეს მოწყობილობა და სხვადასხვა პირობებით, ასე რომ ერთ ბაშად 60 ლარის გადახდა შესაძლებელია არ დასჭირდეს. კი ბატონო, ჩვენ დეტალურად მაინც შევეცდებით, რომ სხვაგანაცემებში ლანა შეკითხვას დაუბრუნდეთ ახლა ამ შემთხვევაში. დაუბრუნდეთ, ანუ ძალიან ხშირად მე არავის ვიცავ, რა თქმა უნდა, არავის სჭირდება ჩემი დაცვა მითუმეტეს, მაგრამ ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ თქვა ჟურნალისტმა ეს დაარღვია, ჟურნალისტმა ეს არასწორად თქნა, მაგრამ რეალურად თუ არსებობს გარკვეული სახის ტრეინინგები, რამდენად საქართველოს უზრუნველყოფს მათ როგორც პროფესიონალად ჩამოყალიბებას? არის სემინარი, ტრეინინგი, რაღაც გარკვეული? კი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა პროგრამის ფარგლებში ბევრი ტრენინგი ტარდება, მათ შორის ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, თითქმის რა ვიცი, ძალიან ხშირად ატარებს და პერმანენტული ხასიათი აქვს ამას. თუმცა რო გითხრათ, რომ დაინტერესება არის ძალიან დიდი, ასე არ არის. თვითონ ჟურნალისტების მხრიდან და პრინციპში რაღაცა ერთი და იგივე ადამიანები გხვდებიან. რატომ რა შეიძლება დავაბრუნოთ ეს? იცით რა არის, აი მაგალითად, როდესაც ახალი ამბების რედაქციაში მუშაობ, ნიუზრუმში, დროის ფაქტორიც არის ეს, რომ არ გაქიმდენი დრო, რომ თქვათ მიიღო სხვადასხვა ტრენინგებში მონაწილეობა, მაგრამ ეს არის ალბათ პირადი ინტერესის საგანი. ჟურნალისტი მუდმივად უნდა ეცადოს იმას, რომ იმუშაოს საკუთარ თავზე, იკითხოს ბევრი, თქვათ რა ხდება საერთაშორისო მედიაში, იმ თემების გაშუქება როგორ ხდება, რაც მას უწევს. პირადი განვითარება, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ჩვენ კიდევ მსმენელი გველოდება ხაზე, მდილომშვიდობისა. გამარჯობა. აი ახლა გისმენთ, რომ აი ეჩქარებად წუთებია გამოთვლილი რაღაცა. წერის პროცესში სიტყვა ინოვაცია ისე გავრცელდა, რომ მოკლედ არა მხოლოდ ეგ სიტყვა. არა, ახლა ეს შეიძლება გამახსენდეთ, რომ იმდენი სიტყვები არის, რომ ხანდახან შეგხრო, რომ ჩამომწერო და აი დაგირეკოთ, რომ მიაქციეთ ყურადღება. ეს ინოვაცია მაინც ამ სიგრძე, სიახლე, ძნელად ჟღერს და მოკლედ ხარტი და ყველაფერი. სიახლეც არ არის ინოვაცია. ბოლომდე ვერ დაგეთახმებით, ცოტა კიდე სხვა სიტყვას აძებნარი, მე მგონი არის. მადლობს თქვენს არისთვის. ენა ცოცხალი ორგანიზმია, ყოველთვის ვითარდება, ყოველთვის შემოდის ახალი სიტყვები. დღეს რასაც ვიყენებთ, რეალურად სხვადასხვა ენიდან არის შემოსული და დამკვიდრებული ეს სიტყვები და თუ ან იცით როგორ არის, არის სიტყვები, რომლებსაც აქვს შესაფერისი ქართული შესატყვისი და შეგვიძლია რა ვთქვათ, მოუძებნოთ მას და
და არის რეალური ხარვეზები ამ თვალსაზრისით, თუმცა ბევრი სიტყვა, რასაც ჩვენ ვიყენებთ და უცხოურია და შემოსულია სხვა ენიდან, არ აქვს შესაბამისი შესატყვისი ქართულში, განსაკუთრებით ასეთი ბევრი სიტყვა არის, რომელსაც არ აქვს ქართულში შესატყვისი. აი ჩვენ პირდაპირ ეთერშიც გვიმსჯელია ბევრჯერ სმენელიც დაგვეხმარებია. ანუ ნომერი გამბავს მე მოგვიანებით დაუბრუნდეთ, მაინც არ აქვს თქვენ ის აუბრის ძირითად თემას, ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთდა და გიორგი მანჯავიძე, რომელიც არ მოვასვენეთ ბოლო დღეების განმავლობაში და კვირდებით კიდევ არ მოგასვენებთ ალბათ. ორი დღის წინ იყო ჩვენ ის სტუმარი, მაგრამ დღეს ეს დავაბადეთ ჩვენ. გიორგი, რა თქმა უნდა, შემეხმიანებით ჩვენ, თუმცა სმენელი გველოდება. დიახ, გამარჯობა, გამარჯობა, ეთერში ხართ უკვე. უკაცრავად. დიახ. იცით რა, ძალიან გთხოვთ, ასეთი დაცვა ჟურნალისტების არ არის საჭირო, იმიტომ რომ ყველაზე მეტად აღმაშფოთებელი, რომელსაც უცხოელებიც კი ხვდებიან, თქვენი ჟურნალისტების მეტყველება, ინტონაცია, მახვილი, პაუზა არ არსებობს. არ ვიცით, პირიქით ვამახვილებთ ყურადღებას ამ ყველაფერზე. მე თვითონ ძალიან ბრაზდები საკუთარ თავზე პირველ რიგში, როცა რა თქმა უნდა რაღაცა არ მომეწონება ხოლმე, არა თუ სხვაზე. ასე რომ დაცვა არავითარ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში არც არის ამაზე საუბარი. კიდევ სხვა სპეციფიკაზე ეს ყველაფერი გამოასწოროთ. კარგი, ახლა ისევ დაუბრუნდეთ ჩვენი საუბრის ძირითად თემას. მოდი, ერთ სვენელს კიდევ მოусმინოთ. მადლობა სვენელს ასეთი აქტიურობისთვის, დილოჩიდობისა. მადლობა ჟურნალისტების გარეშე ერთი დღე არ მინდა ცხოვრება. ჩვენს გარეშე ნამდვილად ყველანაირად მხარში გიდგავართ. ერთი მინდა პატარა სურვილი გაგიმხილოთ ჩემი, რომ აი როგორც კი ქართულ ენაზე იწება ლაპარაკი, ხალხს ვეღარ აჩერებთ ამ დარეკვებით, იმით ყველა ცდილობს და აი ეს საათი მაინც რომ გამონახოს ჩვენმა რადიო მენეჯერმა თუ რა ქვია პროდიუსერმა, ერთი საათი რომელიც დაეთმობა ქართულ ენას ток-შოუს სახით, ანუ გასაუბრების სახით, ყველა დაგროვილი თუნდაც კვირაში ერთხელ რომ იყოს ჩვენი ყველა დაგროვილი ის ჩაეტეოდა ალბათ მაგას. კი ბატონო, ток-შოუს გასაგებია, მაგრამ ბატონო, ანუ ერთი მინდა აუცილებლად არ დავუკარგოთ ჩვენ არხს, ეს არის ჩვენი ენა ქართული არსებობს ასეთი პროექტი, რომელიც ყოველ დღე დიახ, რეკლამა უფრო გრძელია ვიდრე თვითონ ქართული ენის ის და ეგეთე დამავიწყდა და უკვე ყველაფერს ვიცავარ. ამაცინებზე ლოგარითმი მკითხა გასმა რა არისო და რო ვეღარ გავიხსენე, წავედი და სამლარად ისვიტიდე ალგებრის გამეხსენებინა და ახლა ვფიქრობ გრამატიკის წიგნის ხო არ მიხედო, მე წერტილ ძიმე დამავიწყდა საათის ძმა ხოლმე თქო. პატარა ეს ერთი და მეორე ჟურნალისტებთან ხოვნა რა მექნება, მე ეს მართლა რო უბედურება და ის განსაცდელი რო დაგვატყდა, ჩემი გარედან შეხედულებები გამოვთქვი რადიოში, ესე ჩამოვაყალიბე. ხო და დარეკა მაშველმა და თქვა რომ ესო ნეგატიური ინფორმაციაო და ჩვენო თავდადებით ვიმუშავეთო და ნუ მას იზამთო ესეო და მინდა მაშველებს სახალხოდ ყველას გასაგონათ, თქვენ შემოგევლოთ ჩემი თავი, თქვენი იმედი გვაქვს დღესაც ხვალაც და იმ ახალგაზრდების იმედი გვაქვს, ისინი შეგავსებენ თქვენს რიგებში ასებენ. ახალგაზრდობთ ეს და ჟურნალისტებს, იმ ჟურნალისტებს რომელმაც მართლა ის შინაგანი მორალური ის არ აქვს ეს ეთიკის რაღაცნაირი თვითკონტროლის უნარი თუ როგორ ვთქვა, რა ვიცი, რომლებმაც ეს საშინელი განსაცდელი და ჩვენი გამონათქვამები გამოიყენეს ბოროტა და პოლიტიკური ნიშნით, რომ აი ამ თავრობა მის და ახლა ღარიბაშვილი თავის ქვეყნად გადადგეს და გადმოდგეს და ეს არის სირცხვილი უბრალოდ. რა თქმა უნდა, ამის აკრძალვა არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება სადღაცა სიმართლის მარცვალი ერთ-ერთში. კი ბატონო, სწორედ ამაზე ვსაუბრობ და დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ და მან ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. თვითკონტროლის უნარი ახსენა ჩვენ მასონელმა და აგერ ჩვენი სტუმარი რომელმაც გამოავლინა უდიდესი თვითკონტროლის უნარი კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს სპეციალისტ გიორგი მანჯავიძე რომელმაც რომელიც იყო ადამიანი ერთ-ერთი პირველი ვინც გავიდა და ერთ-ერთი პირველი ვინც გადაიღო თქვათ ვისი ვიზუალური ინფორმაციაც გავრცელდა სოციალურ ქსელში და აქედან გამომდინარე ის ძალიან ემოციური პოსტი რომელიც ახ თავი აღარ მოყვებთ ამას ჩვენ ვისაუბრეთ ორი დღის წინ, მაგრამ იმ პოსტში იყო დღეს ციბოდ ამაზე რომ გადახედო ძალიან მნიშვნელოვანი რამ ნახსენები და მასთან ერთად ვისაუბრეთ ის რომ მაშინვე გაუჩნდა ის თვითკონტროლი რამე ზედმეტი ინფორმით არ გავიდეს ჩემგა რაც მოემსახურება თუნდაც. მან ახსენა რომ ძალიან ბევრი ვიდეო გადაიღო ტელეფონით მახსოვს საუბრისას, მაგრამ მათ შორის ყველა არ გამოაჩინა და საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი ყველა არ იყო, იმიტომ რომ სწორედ ეს რაღაცა დაბალანსება მოხდა. თქვენ გავიჩნდათ ამ თვითკონტროლის რა თქმა უნდა ეს ჟურნალისტი ხარ და ეს გაქვთ, მაგრამ თქვენ თვითონ რამდენად გაქვთ ნაფიქრი მიღებული გამოცდილებიდან გამომდინარე ან ტრენინგები ხოლმე აქვთ გავლილი ამ სახით, ანუ რა დონეზე გქონიათ ცხოვრებაში ურთიერთობა იმ თვითკონტროლსა რაც საჭიროა ამ დროს? ჩვენ საუბრობთ დღეს მედიის დარღვევებზე, რაც არ შეიძლება არსებობს რაღაც წესები რაც არ უნდა დავარღვიოთ გამოცემის დროს.
ა ძალიან კარგია რომ დღეს უკვე არსებობენ ასეთი ორგანიზაციები და ჯგუფები რომლებიც ამას უკვე ხაზგასმით ამბობენ პირდაპირ მიგვითითებენ შეინიშნებზე იმიტომ რომ ეს უკვე საშუალებაა იმისი რომ სანამ გამოსტილებას დააგროვებ უკვე მანამდე რაღაცებს მიაქციო ყურადღება თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში არსებობს წესები რომელიც აუცილებლად დასაცავია თუმცა ამავე დროს ამბობენ ხოლმე როგორც ასეთი რომ წესით არანაირი წესი არ არსებობს. რატომ ამბობენ ამას? ჩემი გამოცდილებიდან ვამბობ და ჩემი შეხედულებით ის რომ არსებობს სიტუაციები, როდესაც რაღაცა წესები ითმობა რაღაცის ხარჯზე, გააჩნია, თქვათ, რასთან გვაქვს საქმე და როგორ და რანაირად. ეხა იმ დღესაც გადაცემაში გურამ მახსენა როგავამ ჩემმა კოლეგამ რომ ხშირ შემთხვევაში მირჩევნია პანიკა დავთესო, ვიდრე ვთქვათ რაღაცა დავამალო და ამას რაღაც შედეგი მოყვეს. ესეთი თემაა რა, ეხა მე მაგალითად მიუხედავად იმის რომ დარწმუნებული ვიყავი ჩემ თავში რომ მე ვიყავი დარწმუნებული ვთქვათ, ცხოველები ალბათ გაიქცეოდნენ ზოოპარკიდან, მე არ მივეცი ჩემ თავს ამის საშუალება რომ ეს მეთქვა, იმიტომ რომ ვერანაირი ფაქტია დამადასტურებელი ამისა მე იქ ვერ მოვიპოვე რა. ნუ მაგ შანსიც არ მქონდა და ის რომ ჩემი ვარაუდი მეთქვა. ეს ვარაუდი რო არ გამართლებულიყო, მე შეიძლება ვთქვათ ხალხ ანუ ამიტომ ძალიან შეიძლება შევწდი კიდევაც ამაში. ვაღიარებ, არ არის გამორიცხული რომ ეს შეストმაც იყო რა და შეიძლება პირიქით ჩვენი მედიის მხრიდან შეიძლება ჩვენ თავზე აღებით რაღაცები უფრო მეტი სიფრთხილე ყოფილიყო, მაგრამ ნუ ძალიან ძნელია ამის თქმა, ხა შენ თავზე რატომ უნდა აიღო რაღაცები, ცოტა რთულია რა. ანუ უნდა მოგეთხოვა უფრო მეტად და მკაცრად მათთვის, ვისაც შეიძლება თქვენ ასჯერ ხაზი გაუსვათ, რომ ეს ჩემი ვარაუდია, მაგრამ ამას აღარავინ აღარ უყურებს. არა, ხო, ეს მნიშვნელობა ის შენ გისმის და შენ გენდობა და რა თქმა უნდა, იმას უკვე რეალობა დაღიქვამენ და არა იმას, რომ ეს ვარაუდია. ასე ხდება ახმა ინფორმაციის ზოგადად ხოსა. თუმცა აი დავსვამ კითხვას ახლა ისეც, რომელიც ალბათ ნებისმიერ ჩვენს მენელს გაუჩდება. კი, ერთია ის, რომ თქვათ, მედიას აქვს ფუნქცია ჩვენ ეთერში შემოსვლამდეც ვახსენეთ, რომ უნდა განმუხტოს ის სიტუაცია, რაც არსებობს ამა თუ იმ ქვეყანაში. მაგრამ მეორეა კიდევ ის, რომ რეალობა არ უნდა დამალო, ხო? არსებობს სტანდარტები, რომელიც უნდა გაითვალისწინო, მაგრამ იმ რეალობამ, რასაც დამალავ, შეიძლება შემდეგ ცუდი შედეგი გამოიწვიოს და ამის ჩვენ კონკრეტული მაგალითიც გვაქვს რეალურად. აი, სად გადის ეს ზღვარი? რეალობის დამალვა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება, არ უნდა მოატყუო საზოგადოება. მთავარი ამასავარი წერტილი, რაც აქვს ჟურნალისტს, არის ის, რომ რა ზემოქმედება ექნება მის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას. რამდენად არის საზოგადოებრივად მაღალი ინტერესი იმ ინფორმაციის გავრცელების, რამდენად მიღირს მე სხვა სტანდარტების დარღვევა იმისთვის, საბოლოოდ რა შედეგი უნდა მივიღო ამ ინფორმაციის გავრცელებით. გიორგი საუბრობდა ხა ცხოველების გაქცევის ვარაუდზე. აი იმ წუთას რომ მეთქვა, ვიცით, გაქცეულია ცხოველები და არიქა რაღაცა გარეთ დარბიან, რას იზავდა საზოგადოება? ანუ რა რას მისცემდა ეს საზოგადოებას? ისედაც არ მიდიოდა იქ არავინ. იმ მომენტში ისედაც თან მითუმეტეს რომ არ ქონდა ზუსტი ინფორმაცია. არის აი ეს არის ზუსტად ჟურნალისტის შინაგანი რწმენის თუ ეთიკის მორალის, არ ვიცი, გადასაწყვეტი. ძალიან დიდი ცდუნება ამ დროს. კი, რა თქმა უნდა, ცდუნება და აი აქ არის უბრალოდ შენი გამოცდილება იმის რომ აი რა უნდა ქნა ამ დროს, რა გიღირს, რა არ ღირს, რისი გაკეთება ჯობია, რისი არ ჯობია. საგანგებო სიტუაციები და ესეთი არაორდინალური სიტუაციები არის ძალიან მნიშვნელოვანი ტესტი ხოლმე მედიისთვის, რამდენად აქვს მას გამოცდილება, რამდენად აქვს მას ღირებული პრინციპები, რა როგორ მოქმედებს ის ზოგადად და რა არის მისი ამოსავალი წერტილი. ხშირად მოგვისმენია ასეთი ფრაზა რომ ისი ადამიანია და დაიბნა და ვერ გაიგო რა უნდა გაეკეთებინა, ან რაღაცა იციან ხოლმე ასეთი გამართლება. მაშინ როდესაც კონკრეტულად გაწერილია, ხო, კონკრეტულად არის ესეთი. კონკრეტულად გაწერილია მაგალითად ის, რომ არ უნდა მოაყოლო ბავშვს ტრაგედია. ის რაც გადახდა თავს. არ უნდა განუახლო საზოგადოებას ტრავმა და უნდა დაეხმარო მას ტრავმის გადალახვაში, დავიწყებაში იმ ამბების, იმ ძიმე ამბების, რაც მოხდა. ჩვენ ნახეთ, რომ რიგ გადაცემებში კვირაში
ორჯელაც კი ერთ არხზე გადიოდა გადაცემები ერთ მსგავსი ფორმატის, შემოიტანეს დამატებით მუსიკა, გავიგეთ ბოლო მიმოწერები ადამიანების, შეყვარებულის წერილები, შვილმკვდარი დედა, მოტირალი არასრულწლოვანი ძმა, ყველა ასე ვთქვათ სტიქიაში მუსიკის ფონზე დამატებითი ძინე კადრები. აი მთელი კვირის განმავლობაში არ მოქცა მედიამ იმის საშუალება, რომ რაღაცნაირად გადაგელახა, მართლა პანიკური სიტუაცია იყო ქვეყანაში. თუმცა აქვე უნდა აღნიშნო საინფორმაციო გამოშვებების მუშაობის კარგი მუშაობა, იმიტომ რომ ნუ ვინ როდის როგორ შეძლო ტექნიკურად იმ დროს დაიწყო და ჩაერთო, მაგრამ მთელი მომდევნო დღეების განმავლობაში ფაქტობრივად საგანგებო რეჟიმში მუშაობდნენ, არ გაურცელებიათ ვარაუდზე დაფუძნებული ინფორმაციები, რაც ხშირ შემთხვევაში იყო ხოლმე წინა წლებში, არ ყოფილა ცხედრები საინფორმაციო გამოშვებებში, აი ეს მძიმე კადრები, როგორ ამოყავთ, როგორ გადაასვენებენ, აი ეს შულკვდარი დედის და კუბოზე დატირებებიც არ ხონია საინფორმაციო გამოშვებებში. და რაც მნიშვნელოვანია, არ უთქვამთ მათ სახელი და გვარები, სანამ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოფიციალურად არ თქვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, იმიტომ რომ საინფორმაციო გამოშვებებს ამ თვალსაზრისით ხარვეზი არ ხვდება. გიორგი, თქვენგანაც გვაინტერესებს იგივე ბოლო პერიოდის, ბოლო დღეების, აი ეს ასეთი ამხრივ აკვირდებოდით, ყველაფერს უყურებდით, ხო? რა იყო თქვენთვის ყველაზე ზედმეტი და მეუღებელი, თქო? მეგობრებო, ხომ ამ გადაცემებიდან ეს საინფორმაციო ახსენა ჩვენ მასტომარმა, მაგრამ ნუ გასართობ შოუებში ალბათ ცოტა სხვა სახით გასართობ შოუებში, რა ვიცი, მაპოტეთ ვერ მ ნუ არ ვიცი, ვერ ვერ ვარ ისეთი თქვა მაგ მიმართულებით რაღაცები ვილაპარაკო საინფორმაციოებს, რაც შეეხება, რა ვიცი, ამ იცით რა არის ჩვენს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ჟურნალისტების საშუალო ასაკი თუ ზოგადად ასაკი საინფორმაციოებს გულისხმობ ძალიან, თქვა, დაბალია, ძალიან დაბალია და სხვა შორის ზუსტად ენაზეც და რაღაც გამოცდილებებზეც რომ საუბრობთ და როდესაც უცხოეთს ვახსენებთ, იქ ასეთი პატარა გოგობიჭები არ არიან ჟურნალისტები, ხო? რას ვიზეოთ ახლა? ასეთება და ნენელა, ხო, და ნენელა სტაჟიერებს არანდობენ კიდევ. მივდივართ იქამდე, ეგ ცალკე მაგა ძალიან მნიშვნელოვანი, მივდივართ იქამდე, რომ ნენელა ვიზდებით, რაც ახსენეთ, რაღაცებს უკვე აღარ უშვებთ ეთერში. რაც შეიძლება ადრე გადიოდა და ნენელა უფრო თქვა კიდე უფრო ვიხვეწებით თქვა როგორ ჟურნალისტები ისე საინფორმაციო გამოშვებები. მიუხედავად იმისა რომ ეს ასაკი თქვა დიდი არ არის, ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ, მე, ჩემს მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, ვინც ძირითადად ამ თემებზე მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ასეთმა რაღაცა მოგვიწია. იყო აგვისტოს ომი, იყო მანამდე პატარა ლოკალური ომები, კონფლიქტები, იყო ბანკის მანამდე, მეორე ლაფანყურის სპეცოპერაცია იყო, რამდენიმე წყალდიდობა 2012-ში იყო წყალდიდობა, რომელსაც ხვერპლი მოყვა და ასე შემდეგ. სტიქიური უბედურებები. აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი უკვე არა ტრეინინგებით ან რაღაცა კურსების გავლით უკვე პირდაპირ წინა ხაზზე და ველზე დაიხვეწა ჩვენი მოქმედებები. იქ ვიღაცა ჩვენი კოლეგა, რომელიც უფრო გამოსტილი იყო, დავაკვირდით მას, როგორ მუშაობდა, მან რაღაც რჩევები მოგცა, როდესაც ვთქვათ მე უფრო პატარა ვიყავი, მერე გავითვალისწინე, მერე უკვე მე ამ გამოსტილების და ამ რაღაცეების გამოყენება ვცადე უკვე მე როცა წავედი მარტო და ასე შემდეგ. აი ესე გავიზარდეთ ყველანი ერთად. და პრინციპში გამოსტილება ფაქტია, რომ საფეზია როგორც უკვე არა ერთხელ აღვნიშნეთ. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთ სიტუაციაში ყველა მედია საშუალება გარდა იმისა, რომ კონკურენციაზე რასაკვირველია უნდა იფიქრო და ფიქრობ, მაგრამ ერთმანეთთან თანამშრომლო. ესეც იყო გარკვეული ფაქტების გაზრდა და გარკვეული დოზირებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა. კი ბატონო, ჩვენი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა და გიორგი მათ ახსენა, ნატა მათ ახსენა და მე მაინც ამას ჩავეჭიდები, იმიტომ რომ ოპტიმისტი ვარ, ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის, როგორც ჩანს, გარკვეულ კვლევები გუჩვენებს ამას და ძალიან ცოტა ხანში მაქვს იმედი, რომ უკვე სხვა კუთხით მოგვიწევს ამაზე საუბარი, არა დარღვევებზე და ასე შემდეგ. გიორგი, თქვენი ძალიან მომეწონა ეს სიტუაცია, ცდუნება ახსენა და ისიც ცდუნება, რა თქმა უნდა. აი რაღაცნაირ, არ ვიცი, რისი ცდუნება შეიძლება ამას დაარქვას, მაგრამ ბევრნაირი ცდუნება არსებობს იმისა, რომ შენს მიერ გადაცემულმა მასალამ ვიღაცას ათქმევინოს, ვაიმე რა მაგარი იყო, ეს არ არის მთავარი, ვაიმე რა მაგარი, შეიძლება დაზაფრვით ათქმევინო ადამიანს და ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ და ყოველთვის, რაც ყველაზე მთავარი, ყოველთვის შეიძლება თუნდაც ღმერთთან დაიფაროს და მოყვე უბედურ შემთხვევაზე ისე, რომ თქვათ არ აჩვენო მსხვილ კადრში სისხლის გუბე. ხომ არ არის ეს აუცილებელი ამ დროს, არა? მაგალითად, ერთ-ერთი მაგალითი თქვი თუნდაც. ყოველთვის შეიძლება და არ იყოს ცდუნება არასოდეს მიმართული იმ
აგზალური ხერხების გამოყენებით, რომ შენ ვიღაც სათქმემინო აურა მაგარი რაღაც გადავეცი. მოკლედ ჩვენ შევეცადეთ, რომ ამ თემაზე გაგვიმახულებინა ყურადღება. მადლობა ნატას საინტერესო საუბრისთვის, მადლობა გიორგი სტუბროვიჩი.